Kaspis municipalitetes განახლებული ნაგავსაყრელი მოემსახურება. კეთილმოწყობის პროექტის ფარგლებში ობიექტზე მისასვლელი გარე და შიდა გზები მოეწყო. მოხდა ტერიტორიის შემოღობა და ელექტროფიცირება. ნარჩენები საიზოლაციო ფენით გადაიფარა, ასევე დამონტაჟდა ნაგავსაყრელის მაჩვენებელი და ამკრძალავი ნიშნები. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ხაერ ნარჩენების მართვის კომპანიასთან ერთად დაასრულა კასპის ნაგავსაყრელის კეთილმოწყობის სამუშაოები, რაშიც დაიხარჯა 458,000 ლარი და დღეიდან აღნიშნულ ნაგავსაყრელზე ოპერირება მოხდება სტანდარტების შესაბამისად. დაასრულა კასპის ნაგავსაყრელის კეთილმოწყობის სამუშაოები, აქ მთლიანად პერიმეტრი შეიღობა, მოეწყო ძირითადი გზები, ნარჩენები გადაიფარა საიზოლაციო ფენით, დამონტაჟდა 60-ტონიანი სასწორი მომავალში აღრიცხვიანობის მოსაწესრიგებლად, მოეწყო ასევე სამეურნეო ზონა, აღწერების განმავლობაში სუფევდა ანტისანიტარია, მოსახლეობა უკვე კმაყოფილია შესრულებული სამუშაოებით.